თუმცა ახლა განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის გარშემო მიმდინარე პროცესებმა. უკაცრა. ხმა გამოუშვით. ბოდიში. გამო. ეგ არის. ვარდები. აი ვარდები შენ წუთში. წუთში. მაშო გესმის იმედია ჩემი ხმა? მაშო. მაშო ჩემი ხმა თუ გესმის მაყურებელს პასუხი აინტერესებს. მაშო მაყურებელს შენი პასუხი აინტერესებს. უკვე ეთერში. შეგვატყობინე. ვარდები, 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 ვარდები. ერთი წუთი. ყველა უნდა გადაიჭრა. ვერ დავიჭერ ყველას. მაშო გილოცავ, მაშო. გილოცავ. გილოცავ. გილოცავ მაშო. ერთი წუთი ვერ ვიჭერ ყველას. გილოცავ ქალბატონო მაშო. აი ეს ჩემ რა. პირდაპირ ეთერში. მაშო, გაილაპარაკე, უთხარი მაყურებელს რამე, უთხარი. ნუ რეალურად ახლა განათლების რეფორმაზე უნდა გვესაუბრა, თუმცა ესე გამოვიდა ამჯერად. ეხლა თუ კიდევ ეთერში ვარ, არ ვიცი, ყურსასმენიც მომძრო ამასობაში. კი, თანახმა. გუნდის სახელით გილოცავ შენ და ლაშას ამ შესანიშნავ თარიღს, გისურვებ დიდ ბედნიერებას, ვულოცავ ადგილზე მყოფ ყველა ადამიანს, ყველა შენს მეგობარს, ახლობელს და რაღა თქმა უნდა, ისევ და ისევ ჩვენი ტელეარხის და ჩვენი საინფორმაციო სამსახურის სახელით გისურვებთ უდიდეს ბედნიერებას, სიყვარულს და ყველაფერს საუკეთესოს. მოკლედ შესანიშნავი კადრებია და მაყურებელი ნამდვილად არ არის განებივრებული საინფორმაციო გამოშვების დროს ასეთი ემოციური და შეიძლება ითქვას, რომ განსაკუთრებული კადრების ხილვით და კიდევ ერთხელ მადლობა ლაშას და კიდევ ერთხელ ბედნიერება და ყველაფერი საუკეთესო თქვენ.